საქართველოს ზენო და ასულნო, დანო და ძმანო, გიორგიანნო, ქრისტიანსგა ჩვენთან არს ღმერთი. ჩვენი არსებობა, ჩვენი ყოფა წლიდან დასაბამისა ადასტურებს, რომ ჩვენთან არს ღმერთი, რომ ჩვენთან მარადის იქნება ღმერთი. ამ რწმენით, ამ შეგნებით ვძლიეთ უთვალავ დრებს, ბნელეთის ძალებს, ბნელეთის იმპერიებს და ბნელეთის იმპერიათა შორის უდიდეს და უპირატესად დავამარცხებთ. რამე თუ ჩვენთან არს წმინდა გიორგი, რამე თუ ჩვენთან არს წმინდა სისხლი ჩვენი მოწამეებისა, რომელიც დაიღვარა საქართველოსთვის, დაიღვარა ქრისტესთვის, კვლავაც დაიღვარა 9 აპრილს. დიახ, მოწამეთა სისხლი, რომელიც შეუერთდა იმ წმინდა მოწამეთა სისხლს, 100 000-თა და მრავალთა ბევრთა მოწამეთა სისხლს, და ეს მოწამეთა სისხლი გვიხსნის ჩვენ, მეგობრებო. ეს არის ჩვენი ერის გზა, სხვა გზა ჩვენს ერს არ გააჩნია. ჩვენი გზა არის მოწამეობრივი გზა, გზა ქრისტესი, გზა ეკლის გვირგვინისა, ჯვართმისა და გარდაუვალი აღდგომისა. ძმებო, მართალია იმპერიის გულგოროზობა ჯერაც არ თმობს პოზიციებს, ან თხევს შხამს ჩვენს წინააღმდეგ, სურს ჩაახშოს ჩვენი სამართლიანი ბრძოლა, ჩვენი სამართლიანი ხმა, მაგრამ მე შეგახსენებთ წარსულს, როდესაც კბილებამდე შეიარაღებულ რომის იმპერიას უპირისპირდებოდნენ უიარაღო, ერთი შეხედვით სუსტი, მაგრამ მართალი ქრისტიანები, და ის იმპერია დაილეწა და დაიმსხვრა როგორც თიხის ფეხებიანი კერპი, ხოლო ქრისტიანობა გიეს უგუნისამდე. ასევე ჰგიეს საქართველო უკუნისამდე. რამე თუ მართალია ჩვენი გზა, მართალია ჩვენი გულის თქმა, ჩვენი მისწრაფება და ეს იმპერიაც უთუოდ დამარცხდება ჩვენთან ბრძოლაში. წმინდა გიორგის ხატზე, ქართულ ხატებზე დრაკონის ადგილას გამოხატულია რომის იმპერიის სიმბოლო დიოკლეტიანე, რომელსაც წმინდა გიორგი გმირავს სიმართლის და ვაჟკაცობის შუბით, ასევე განგმირავს საქართველო დრაკონის ახალ იმპერიას. გაუმარჯოს დამოუკიდებელ თავისუფალ ქრისტიანულ უძლეველ საქართველოს!.